მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე უახლოეს პერიოდში ვნახოთ წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ სამყაროდან გამოწვევები. Რა მოდის თქვენკენ საერთოდ? Და რა გადადის წარსულში? Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვინც რაღაცას ელოდებით უახლოეს დღეებში, ვნახოთ, რა უნდა გაითვალისწინოთ. Რა მოდის თქვენკენ? Რას არ უნდა მიაქციოთ ყურადღება? Რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? Და ასე შემდეგ, ვნახოთ. Აქ კარგი იქნებოდა სქემის მიხედვით გაშლა ტაროსი. Ეხლა ვდაგებრუნდებით სქემას შევადგენ. Ხო, ესე იგი, შევადგინე სქემა ასეთ თემაზე, უახლოესი დღეების უახლოვესი დღეების პროგნოზი. Რას გაფრთხილებთ ტარო? Აი ესე. უახლოესი დღეების პროგნოზი და რას გაფრთხილებთ ტარო? Პირველი შეკითხვა იქნება თქვენ ეხლა, თქვენი განწყობა და ინტუიცია. მეორე შეკითხვა იქნება რა უნდა გაითვალისწინოთ? Გაფრთხილება, ასე ვთქვათ. მესამე შეკითხვა ადამიანები ან ადამიანი, რომელიც იქნება მოვლენების ეპიცენტრში. მეოთხე შეკითხვა რას მოგიტანთ ეს სიტუაციები? მეხუთე თქვენი კმაყოფილება, რამდენად კმაყოფილი დარჩებით აი ამ სიტუაციებით? დავიწყოთ. ესე იგი, პირველი, თქვენ ეხლა, თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა და ინტუიცია, აქვე მაინტერესებს, აი ეს ინტუიცია იყოს. Თქვენი განწყობა, თქვენი ინტუიცია. მეორე, რა უნდა გაითვალისწინოთ უახლოეს მომავალში? Რა უნდა გაითვალისწინოთ? Მესამე, ადამიანები ან ადამიანი, რომელიც იქნება მოვლენების ეპიცენტრში? მესამე. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაციები? მომავლის სიტუაციებზე საუბრობთ. და მეხუთე, თქვენი კმაყოფილება ამ ყველაფრიდან. ან შეიძლება უკმაყოფილებაც გამოჩნდეს. ნახოთ. პირველი, თქვენ ეხლა, თქვენი განწყობა და თქვენი ინტუიცია. ვნახოთ ერთი როგორ ჩანს. თქვენი განწყობა არის ძალიან ცუდი. Rato, რა მოხდა? Დარდოქთ რაღაცას. თითქოს აი ფიქრობთ, რომ rato წავიდა ეს რაღაცაზე, იცით? Აი რაღაცა გავიდა თქვენგან, შეიძლება ფინანსური კეთილდღეობა, შეიძლება სიყვარული, ნუ რაღაცის ნაკლოვანებას განიცდით. Აი ნახეთ, ხუთიანის მონეტები ამოვიდა. Თქვენი განცდები, თითქოს რაღაცა დაკარგეთ. რაღაცა ან ვიღაცა. ვიღაცა გავიდა თქვენგან. ინტუიცია თქვენი, ვნახოთ. თქვენი ინტუიცია. ფიქრობთ, ფიქრებში ხართ. ინტუიცია, ნუ ვიზუალიზაცია შეიძლება. რაღაცაზე ფიქრობთ, გეფიქრებათ, ჩემო კარგო რაღაცაზე. ვნახოთ აბა თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები. აჰა, აი ახლა კი გამოიგვეთა უკვე თქვენი ფიქრები კონკრეტულ პიროვნებაზე. თქვენ გეფიქრებათ, ანუ ახლა ესე ავაწყოთ ეს რებუსივით, ხო? ხო გახსოვთ, რომ ტარო იკითხება რებუსის პრინციპით. Ანუ ესე იგი, ამოვიდა აქ თქვენი სევდა, თქვენი დარდი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელზედაც გრძნობთ რაღაცა მიჯაჭვულობას, დემონური ურთიერთობა, ხო? რაღაც ძალიან დიდი გრძნობებია. ძალიან დიდი. Რაზედაც ვართ დამოკიდებული, ის უკვე არის დემონური, ჩემო კარგო. Ვართ ალკოჰოლზე დამოკიდებული, ეს არის დემონური, ეს არის ცდუნება. ნარკოტიკზე ესეც არის ცდუნება. შეყვარებულზე ვართ ძალიან ისე შეყვარებული, ჩვენს პარტნიორზე ვართ ძალიან შეყვარებული, ესეც არის დემონური და ესეც არის გადაჭარბებული. სამყაროს არ უყვარს ესეთი გადაჭარბებულობა. ჩვენ კი ვეძახით დემონს. დემონი კი არ არის, ეს არის უბრალოდ ენერგიები. ენერგიები, რომელიც ჩვენ ვიპყრობს და გვაიძულებს, რომ აი თავის გზას გაგვიყენოს. გვაიძულებს რა, თუ ჩვენი სურვილი არ არის, ვერავინ გაგვიყენებს იმ გზაზე, ხო? არის რაღაცა ჩვენში სისუსტე და ჩვენს მიუყვებით მას კვალდაკვალ, ცხვარივით, ხო? Თუ ჩვენ გვაქვს იმდენი აზროვნება, იმდენი გონება, რომ არ დავემორჩილოთ ამას თუ იმას მაცდუნებელს,
Mașină, e sucu, agara demonul, e gesmin, ce nu cu vegarmo vecțev, dimis demonis, zegavle, nis cueșa, s-a utcat. E sar ciolobru energeticul, sakanela, adres, cancara svedzahti, imitoro, vadim zelandis, nahsenebe, sogors, energeticul, cancara. Magram, sakanela, jobi, imitoro, sakanela, rogor, da, cațaicit, helsrogagraf, uprodzlierdeba, misicana opa. Gide rogagraf, hels, gide uprogadzlierdeba. Ano, acțion situația, racupro, hrmathart, chaplulia, iam gruznobaci, upro, ehuevit, mis mantia și do, upro verahce, taus. Aesari energeticuli, sakanela, zegavlenis, queș, mohuetra, zustat, aesaris. Aserod, chanhart, kenak, tkeni nerviul, opak, ongratul, pirovne baze, aesarum, avagot, es informația, tkeni pikrebi, tkeni sevda, da, urtiertobaze. Ai este, tu ai picrebi. Șemdec. Șemdec, ce ghit oarai o meore, rounda gait falisinot. Nahotaba, rounda gait falisinot. Nahotaba, rounda gait falisinot. Gait falisinot, nu ai suna gait falisinot. Nahet, titkos tres gact zeimi. Zalenisiti zeimi gact, uprosurat condat. Condat e zeimi, urtiertul bastanda ca și revit, mă gram că nu merg gait vali sinetrom, a care și e nebuli, ragaz ca var genivit, a care dama grebuli ori, ori, vertri, ari dama grebuli, anu sim care e aclia, că smit am urtiertul bas, an urtiertul ba, an situația, romelic, și el bătre treze, da, zalen mali, ce am oișalos, că smit, da, ingres, da, se șemdec, aia ce am stit cost, ragaza situația, că încât ovept. Tu ești eheba pirat urtiertobas, mașin mama gaci gadist kuengan. Tu ești eheba magetat ojahur urtiertobas, mașin meuhule gadist kuengan, da bașe bi kceba da iese ragaza eseti situația. Tu carierul armat e bazeva mjelopt da finansum dgomare obaze, mașin finanse bi gadist kuengan, gesmit ragaza eseti situația. Apa vnahot erti gidev raunda gait valisinot gaptkhile bis sahit vnahot gidev sheve gidhot. Ai am. Arganta, ai am șegit hozen dagau și rebit samu zotru ametic ariste asta sa ce legit hepa. Rag arebe gaix neba, ai am ragața situații gas vlasan dagau și rebit. Rag arebe gaix neba tu kentuiz. Rag arebe gaix neba, uketesi arebe gaix neba. Hutis madli, hutis madli, ce muc argonahet, tsriani. Cra, cipri, cra, e zaris cosmi uri cipri, htis madli modi skvenze. Anu nahet rogori situația. Razm tavrdeba, ikve icheba, ragaza ahal. Es razm tavrdeba, es iqo dasam tavrebeli, čemu kargo. Titkos, ragaza tavisi, ukve gag etayam, ragazam. Tavi bednirat igzenit, magram dasrul dagesmit, da es ukve carsulshi gadadis. Da, tkventuis gaixsneb ai es karebi, aranaklebs saintereso. Aranaglip sa intereso, da, amitom, tkvens sevdas, da, tkvens depresia, da, tkvens nerviulovas, sa ajutot ar, chatvalit rom arunda i nerviulot, imitro, kvela peri gacilebit upro uketesat ikneba, vidrec arsulshi tkven gznobdit tavs. Bedinirat. Mesame, adamianebi an adamiani romelic ikneba molenebis am epicentrshi, vnahot, mesame ari ak. Gibaton, acțion spirovne pa mama cați sahit, mama cați romelze dat tkven nerviulot. Es mama cați ragat omfat gada ikca iaset energo vampirat, an ragaza gagizianebul pirovne pa tram gagiziana da lucuili gaco. Hmali, hmali ucirams khelshi da nu ragats nairat titkos tviton khelov nurat tsarmosva ragats, ais ragatsa mizezebi, gesmit mizezebi rom ais ragatsa usiamovneba qopiliqo tkven tan. Ეს პიროვნება იქნება აი ამ ეპიცენტრში. მოვლენების ეპიცენტრში. Მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაციები? ეს სიტუაციები მოგიტანთ იმას, რომ მოდის სიახლეების პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში, დიდი სიხარული მოდის თქვენ ცხოვრებაში, დიდი ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში და არამედ მოდის. ეს არ არის სიარული, ეს არის რაღაც ელვისის სწრაფით მოქრის. Მოქრის თქვენკენ რაღაცა ბედნიერება. Ნახეთ თქვენ როგორ ჩანხართ გაძლიერებული. Საერთოდ განსაცდელი ადამიანს აძლიერებს. Ეს ხო იცით?
განსაცდელი აძლიერებს, აჭვიანებს, აბრძენებს და ჩვენ უფრო კარგად ვსწავლობთ, ესე იგი, როგორ რა ნაბიჯები უნდა გადავდგოთ, რომელი ნაბიჯი უფრო გონივრული იქნება ჩვენთვის, ხო? აი ესეთი სიტუაცია მოდის, ანუ ეს მე რამდენია, რას მოგიტანთ ეს სიტუაციები. აი ეს სიტუაციები, რაც ხდება ეხლა და რაც გარკვეულწილად წარსულიდან მოდის ეს სიტუაცია, თქვენ ამ სიტუაციებზე სწავლობთ. Am განსაცდელებს თქვენ სწავლობთ. Რაღაცა მთავრდება, რაღაცა წარსულში გადადის. Და მინდა გითხრათ, რომ კი ბატონო, ეს ტკივილიანი გადასვლა არის, ტკივილიანი ამბები ხდება, მაგრამ სამაგიეროდ ნუ რაღაცა კარგს გიმზადებთ სამყარო. Რაღაცა მოიჩქარეს თქვენგან, რაღაცა კარგი, რაღაცა ბედნიერი. თქვენ ჩანხართა გაძლიერებული, თვითონ ეს არკანი არის ძალა, ძლიერება, ხო? გაძლიერებული. აი ესე რაღაც მეოთხე, ხო? მეხუთე, თქვენი კმაყოფილებაც ვნახოთ ეხლა. თქვენი კმაყოფილება, ან ყველაფრით, კი ბატონო, თქვენი კმაყოფილება. აქ ჩანს 10-იანის კვერთხები, რაღაცა საკითხს აწვევით და როიტყვენ ლელოგა გაქვთ რა, რაღაცა ისეთი და პერსპექტივაც ჩანს, ნახეთ როგორი, თქვენ საქმეს აწვევით და პერსპექტივაც ჩანს ძალიან, ძალიან კარგი. დიდი ბედნიერება. ეს არის 8-იანის კვერთხები. Შეიძლება ითქვას, რომ მოწმენდილ ცაზე, რომ გამოჩნდება რაღაც ისეთი, რაზედაც აზრზედაც ვერ მოხვალთ, ჯერ ეხლაც კი ვერ ხვდებით, ეხლაც კი არ იცით, რა შეიძლება იყოს ეს. Იმდენად სწრაფად დატრიალდება მოვლენები, რაღაცა კარგი, დიდი სიკეთე, დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება, დიდი ხენა და დიდი სიხარული. გესმით? Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ესე იგი, აქედან მე შემიძლია მოვკრიფო აი ეს 4 არკანი, როგორც ფორმულა, როგორც პროგრამა თქვენთვის და ვსაუბრობთ რაზე? უახლოესი დღეების პროგნოზი, რას გაფრთხილებთ ტარო? აი პროგნოზი და გაფრთხილება. Ну, გაფრთხილება ჩანს ის, რომ თქვენ არ წამოეგოთ ანკესზე, შეიძლება იყოს აი აქ ამ ადამიანისგან, რომელიც აი ამ რაღაცას ეპიცენტრში იქნება, ყურადღების ეპიცენტრში, ძალიან გაღიზიანებული ჩანს, თითქოს რაღაცა შემოაგდო თვითონ რაღაც უსიამოვნების რაღაცა ნაპერწკალი, მაგრამ თქვენ არ წამოეგოთ ამის ანკესზე არავითარ შემთხვევაში, ვინაიდან გაცილებით უფრო ბედნიერად იგრძნობთ თავს მომავალში ამის გარეშე, აი ამ პიროვნების გარეშე. Ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია ჩანს. დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ, შემოკარგებო. Arva concrete pe calbatonze vi sau pretum mama cațe. Ori vezi că se icneba. Șeghizliotes otchi arcani dascrinota și ina hot mobilul repși. Iserom mere ara prialot, dat că ești mego prepși. Arcea moat arotru a ieseti programa max. Samo ma lot ase șem. Iserit kveni, tkveni programa, tkveni formula, ase tkvat. Zog sa intereseps homi razișnaus programa. Programa ნიშნავს, საერთოდ ერთი არკანი, აი ჯერ მარტო ეს ერთი არკანი შეიცავს უკვე ძალიან ისეთ ინფორმაციას, თავისი სიმბოლოებით, თავისი ნიშნებით. ერთი არკანიც უკვე არის პროგრამა და აქ მითუმეტეს 4 არკანია. ეს არის ფორმულა თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. აი ესე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ორი დასტა. ერთი 78 კარის დასტა და მეორე ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითი და ვისაუბრეთ ასე თემაზე. უახლოესი დღეების პროგნოზი, რას გაფრთხილებთ ტარო და რა მოდის თქვენკენ. აი ამასაც დავუმატებ, რა მოდის თქვენკენ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა, დიდი მადლობა ყველას თქვენ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და მირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.